მარნეულის მუნიციპალიტეტის შაუმიანის ადმინისტრაციულ ერთეულში სასმელი წყლის მასშტაბური პროექტი ხორციელდება. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია სასმელი წყლის, ქსელის, მშენებლობა, მრიცხველების მონტაჟი და არსებული 400 კუბური მეტრის მოცულობის რეზერვუართან საქლორატოროს სისტემის მოწყობა. სამუშაოების დასრულების შედეგად ხარისხიანი სასმელი წყლით 1007 ოჯახი იქნება უზრუნველყოფილი. მიმდინარე სამუშაოებისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 1,64,432 ლარი დაიხარჯება და ივლისის თვეში დასრულდება. სასმელი წყლის მოწყობის სამუშაოებს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ადგილზე გაეცნენ. ათეული წლების განმავლობაში თვითონ ამ დაბას ჰქონდა პრობლემა სასმელი წყლისა. ჩვენ ადგილობრივი ბიუჯეტით გავითვალისწინეთ შარშან, შევისყიდეთ პროექტის მშენებლობა, მიმდინარეობს დამაკმაყოფილებელი ტემპებით და ხარისხით. აღსანიშნავია ისიც, რომ აი ამ პროექტის რეალიზებისას დასაქმებული ადგილობრივი მოსახლეობა დაახლოებით 15 კაცის ოდენობით.